კომპოსტო უხშირესად საქართველოში გამოიყენებოდა ხოლმე როგორც თეთრი თავხეულო კომპოსტოს სახით. Და ასევე შედარებით უფრო იშვიათად, მაგრამ ნუ საკმაოდ ხშირად ხმარობდით ხოლმე ისეთ სახეობას კომპოსტოსი, როგორც არის ყვავილოვანი კომპოსტო. კომპოსტოს ახასიათებს ძალიან ესეთი დიდი მრავალფეროვნება, ეს არის დღეს რეალურად ჩვენს ბაზარზე გვხვდება არა მარტო თავხეულო და ყვავილოვანი კომპოსტო, არის ასევე კოლრაბი, არის ბრიუსელის კომპოსტო, არის რა თქმა უნდა ეს ყვავილოვანი ბროკოლი და სხვა და სხვა. ეს ყველანი არის ერთი ოჯახის წარმომადგენლები. Და მათი სარგებლობა განუზომლად დიდია. კომპოსტო შეიძლება ჭამოს ადამიანმა უმადაც, იმიტომ რომ თუ მას არ აწუხებს კუჭნაწლავის დაავადება, თუ არ აქვს ნორმალური მჟავიანობა, თუ შეუძლია მარო შეჭამოს უმად კომპოსტოს სალათი, იგი ააქტიურებს ასუფთავეს პირიზღვრის ლორწოვან გარსებს, ააქტიურებს კუჭის სეკრეციას, არსებობს მასში ძალიან ბევრი ვიტამინი, მინერალური ნივთიერებები, რომლებიც მოქმედებენ მადის აღმძვრელად, ასევე ნივთიერებათა ცვლის მასტიმულირებლად. ანთების საწინააღმდეგო მოქმედება, რომელიც ამ ბოსტნეულისთვის არის დამახასიათებელი, ჩვენმა წინაპრებმა დიდი ხნის წინათ იცოდნენ. ვიცით, ჩვენ გვინახავს და გადმოცემით და ხალხურ რეცეპტებში წერია, რომ როდესაც გაცივდებოდა ადამიანი, მას ტრახეის საპროექციო არეზე, კერდის ძვლის პროექციაზე დაადებდნენ თაფლწასმულ კომპოსტოს. კომპოსტოს ფურცელზე თაფლს წაუსვამდნენ და გულმკერდის არეში დაადებდნენ და შემდგომ ჩააცმევდნენ გარედან თბილი შალის ჟილეთს. და ეს კომპოსტო მჭიდროდ ეკროდა სხეულს და მოქმედებდა ადგილობრივად, იწვევდა სისხლის მიმოქცევის გააქტიურებას და სხვათა შორის ძალიან კარგი ესეთი კომპრესის ეფექტი ჰქონდა მას. და დღესაც მშობლები ხშირად იყენებენ ბავშვებს, როდესაც აქვთ ხოლმე ესეთი გაცივებულია, მშრალი ხველა აწუხებთ და რაღაც ესეთი, კომპოსტოს ფურცელს თაფლწასმულს დაადებენ კერძზე და შალით შეფუთავენ. და მეორე დღეს ეს კომპოსტოს ფურცელი არის დაჭმუჭნული, როგორც ფურცელი გავხდარი და თაფლი პრაქტიკულად გაწოვილი და მნიშვნელოვნად აუმჯობესებს ხოლმე ბავშვის მდგომარეობას, იმიტომ რომ ბავშვები საერთოდ ისედაც თუ ჩვენ სტრაფად ადროულად ჩავერევით, ისინი ძალიან ადვილად გამოდიან ხოლმე მდგომარეობიდან. ის ადამიანები, რომლებთაც აწუხებთ გარკვეული კუჭნაწლავის პრობლემები, ხშირად ისინი ამბობენ, რომ კომპოსტო იწვევს რაღაც გარკვეულ დისკომფორტებს, ზოგჯერ მუცლის შებერვას, ზოგჯერ რაღაც გულძმარვის შეგრძნებას. რა თქმა უნდა, თუ ადამიანს აქვს დისკომფორტი ამ ბოსტნეულის მიღების შემდეგ, იგი ცოტა უნდა გაუფრთხილდეს და სხვანაირად მომზადებული სახით მიირთვას ეს ბოსტნეული. ჩვენ ტრადიციულად სუფრაზე ხშირად მივირთმევთ ბოსტნეულის სუპს, ეგრეთ წოდებულ რუსულ შჩის, ანუ ბორშს, რომელშიც არის ერთ-ერთი კომპონენტი არის კომპოსტო. ასევე ჩვენ ვიყენებთ ყვავილოვან კომპოსტოს, რომელსაც იმისთვის, რომ სიმწარე დაკარგოს, წამოხარშავენ ხოლმე მცირე ხნით წყალში, ხოლო შემდგომ მოშუშავენ ტაფაზე, შეიძლება კვერცხთან და ორცხობილოსთან ერთად. ეს არის ძალიან ნაზი და დიეტური საჭმელი. კიდევ უფრო უკეთესია და კუჭნაწლავისთვის კარგად ასათვისებელი არის ბროკოლი. თქვენ რომ ნახოთ მარკეტებში ბროკოლს, ფასზეც ეტყობა ეს კომპოსტოს ეს სახეობა, ცოტა უფრო იშვიათი არის და უფრო მნიშვნელოვნად ძვირიც არის სხვა სახეებთან შედარებით. და ბროკოლით მომზადებული სუპი და ბროკოლით მომზადებული სუპიურე არის დელიკატესი და არის ძალიან ადვილად მოსანელებელი და ესეთი, თქვენ წარმოიდგინეთ, ოპერაციების შემდეგაც და გარკვეული დაავადებების შემდეგ შეიძლება ჩვენ როგორც დიეტური კვების
ელემენტი ადამიანს მივაწოდოთ ამ სუპიურეს სახით. Კომპოსტოს ფურცლები შეიცავენ ვიტამინებს, მათ შორის ვიტამინ C-ს და ზამთრის პერიოდში, მაშინ როდესაც ღარიბი არის ჩვენი სუფრა ბოსტნეულით, შეგიძლიათ გამოიყენოთ კომპოსტო როგორც სალათი, წვრილად დაჭრილი და ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ უმათ წვრილად დაჭრილ კომპოსტოს ასევე შეგიძლიათ მცირე რაოდენობით ზეითუნის ზეთი მოასხათ და იგი მის მონელებას აუმჯობესებს. ასევე ქართულ სუფრაზე უხსოვარი დროიდან გამოიყენება ესეთი საჭმელი, ზამთრის საჭმელი, როგორც არის კომპოსტოს წნილი. ეს არის როგორც წვრილად დაჭრილი და თავისივე წვენში დამჟავებული კომპოსტო, ასევე კომპოსტო ჩადებული სპეციალურ მარილხსნარში და ისე დამჟავებული. ეს პროდუქტი გარკვეულ ბიოლოგიურ დუღილს, ფერმენტაციას განიცდის და საკმაოდ კარგია და ეს პროდუქტი ყოველთვის მისაღები არის ხორცეულთან და ესეთ ცოტა მსუყე საჭმელთან ერთადაც. თქვენ წარმოიდგინეთ, ევროპაში, სადაც ძალიან ხშირად არის სუფრაზე ღორის ხორცი, ну, ეს არის გერმანიაში, ჩეხეთში, პოლონეთში და სხვა ცენტრალური ევროპის სახელმწიფოებში ღორის ხორცი ესეთი მნიშვნელოვანი პროდუქტია. ისინი ხშირად მიირთმევენ მას კომპოსტოსთან დამჟავებულ წნილთან ან ესეთი კომპოსტო სალათთან ერთად. იმიტომ რომ კომპოსტოს ახასიათებს ერთი არაჩვეულებრივი თვისება. იგი ხელს უშლის ქოლესტერინის ინფილტრაციას სისხლძარღვების კედლებში. და აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი არის, თუ თქვენ მიირთმევთ მსუყე ღორის ხორცს, ამ დროს მიეტანოთ ხომბო კომპოსტოს წნილი, ამ კომპოსტოს მოშუშული გარნირი და იგი ნაკლებად მავნებელი გახდება თქვენთვის ეს მსუყე ხორცეული, რომელსაც ზამთრის პერიოდში ადამიანი საკვებად იყენებს.